უკვე ცნობილია, რომ DRG დაფინანსების სქემის ფარგლებში რეანიმაციულ შემთხვევებზე დაფინანსება იზრდება. თუმცა ეს ერთადერთი ცვლილება არაა, რომლის ამოქმედებასაც ჯანდაცვის სამინისტრო განიხილავს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით განიხილება ცვლილებები, როგორც მაღალტექნოლოგიური, ასევე კომბინირებული ოპერაციების მიმართულებით. მიხელ სარჯველაძის თქმით, არაა გამორიცხული, რომ მაღალტექნოლოგიური ოპერაციების შემთხვევაში თანაგადახდის სისტემა შემოვიდეს, ანუ პაციენტს უფლება ჰქონდეს, რომ შედარებით ძვირი მანიპულაციის ჩატარებისას წინასწარ განსაზღვრულ სახელმწიფო დაფინანსებას თანხა თავადაც დაამატოს. რაც შეეხება კომბინირებულ ოპერაციებს, მინისტრი აცხადებს, რომ ამ შემთხვევაში პირველ რიგში სამართლებრივ დონეზე უნდა განისაზღვროს კომბინირებული მანიპულაციების საკითხი. ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში ალბათ ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ მივალთ გადაწყვეტამდე. აი კონკრეტულად რაც შეეხება იგივე მაღალი ტექნოლოგიების მიმართულებით და სხვა მიმართულებით შესაძლო თანაგადახდების მეთოდს. ეს არ არის ერთადერთი მეთოდი, ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რომელიც შეიძლება ასევე როგორც მაგალითად დავასახელოთ, როგორც შესაძლო გადაჭრის ფორმა. ამასთან დაკავშირებითაც სამინისტრო მუშაობს, რა თქმა უნდა, კურს უგდებს იმ საჭიროებებს, რომელიც მოდის რეალურად სექტორისგან. ზუსტი განსაზღვრება უნდა იქნას შემოტანილი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ რა ჩაითვლება კომბინირებულ ოპერაციად ან სიმულტანურ ოპერაციად და რით განსხვავდება ის მაგალითად ისეთი ოპერაციისგან, სადაც მაგალითად მრავლობითი მოტეხილობა. აი ეს არის საკითხები, რომელზეც მსჯელობა მიმდინარეობს. DRG დაფინანსების სქემაში ცვლილებების საჭიროებას ხედავს ჯანდაცვის კომიტეტიც. კომიტეტის თავმჯდომარის ზაზა ლომინაძის განცხადებით, მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს მაღალტექნოლოგიური ოპერაციების დაფინანსება და ასევე კომბინირებული ჩარევები, როდესაც მაგალითად პაციენტს ერთდროულად ორი ტიპის ჩარევა უტარდება. თუმცა DRG სისტემა მხოლოდ ერთ კოდს ხედავს, შესაბამისად მხოლოდ ერთი მიმართულება ფინანსდება. ჯანდაცვის კომიტეტმა სამინისტროს შესაბამისი რეკომენდაციები უკვე წარუდგინა. ყველა დანარჩენი რეკომენდაცია ეხება მასღაურების დღეების რაოდენობას 36-ე დადგენილებიდან გამომდინარე, თუ ეს იქნება მაღალტექნოლოგიურ ოპერაციებს, ასევე კომბინირებულ ოპერაციებზე, რასაც თქვენ კითხულობდით, აქ ამაზე საუბარი და მუშაობა მიდის. პირადად მინისტრია ჩართული აი ამ შეხვედრებში, სადაც როგორი მიდგომით უნდა წავიდეთ, ძალიან რთული გადასაწყვეტია, რა ჩაითვლება პირველ რიგში, რომელია კომბინირებული ოპერაცია, რომელია განსაკუთრებით პრობლემა არის ტრავმული შოკის და პოლიორგანული დაზიანების დროს, აი ეს შემთხვევებს აქტიურად სვამს ჩვენი კოლეგები და აი ამ მიმართულებითაც მუშაობა გრძელდება და მე დარწმუნებული ვარ, წლის ბოლომდე ეს საკითხებიც გავა სწორ დასასრულად. ჯანდაცვის ასოციაციაში აცხადებენ, რომ მათ სამინისტროსთან DRG სისტემაში მოსაოდნელი ცვლილებები უკვე განიხილეს და დისკუსია მათ შორის მაღალტექნოლოგიურ ოპერაციებსაც შეეხო. ასოციაციის ხელმძღვანელის მაია მახარაშვილის განცხადებით იყო საუბარი იმაზე, რომ შესაძლოა თანაგადახდის სისტემა რამდენიმე საპილოტო მიმართულებაზე დაინერგოს. მისი თქმით, კარგი იქნება, თუკი პაციენტს არჩევანის უფლება ექნება. თუმცა მაია მახარაშვილის განცხადებით ასევე გასაანალიზებელია, როგორ აისახება ეს ეგრეთ წოდებულ ჯიბიდან გადახდებს. რაც შეეხება კომბინირებულ ოპერაციებს, ასოციაციაში აცხადებენ, რომ ეს მიმართულება ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება და მნიშვნელოვანია, რომ დროულად მოგვარდეს. DRG დაფინანსება ვერ აღიქვა, თქვა რამდენიმე ოპერაციას და აუცილებლად გადასაწყვეტია. ეს კომბინირებული ოპერაციები ჩვენ შეხვედრაზეც იყო ამაზე საუბარი არაერთხელ და ბოლო შეხვედრაზე გაჟღერდა, რომ ზუსტი დეფინიცია გვჭირდება უბრალოდ, რომელია კომბინირებული კოდი და რომელი არ არის, რომ ის დაფინანსება რაღაცა ადეკვატური იყოს და უკვე ობიექტური იყოს. ეს მაღალტექნოლოგიური დამხმარე საშუალებები აქაც ჩვენ შეხვედრაზეც გაჟღერდა, რომ ამ მიმართულებით მიდის მუშაობა. ყველაფერს ერთად ვერ მოიცავს, რა თქმა უნდა, ეს ცვლილებები, მაგრამ დასაშვებია რაღაც რამდენიმე მიმართულებაზე, ასე ვთქვათ, პილოტირება გაკეთდეს. დაშვებული იქნას არჩევანი ამ მაღალტექნოლოგიური დამხმარე საშუალებების, რომელიც თავისთავადია მაშინ მოითხოვს თანაგადახდას და ნუ თუკი ამის სურვილი და შესაძლებლობა აქვს პაციენტს, აი ეს დაშვება გაკეთდეს და ნუ ეს ასაწონია, გასაზომია, არის თუ არა რამე რისკებთან დაკავშირებული. ვიდრე DRG სისტემაში მორიგი ცვლილებების პაკეტი მომზადდება, იქამდე უკვე 16 სექტემბრიდან მაღალხარჯიანი რეანიმაციული შემთხვევების დაფინანსება იზრდება. პროგრამის საპილოტო ეტაპზე ინიციატივა ფილტვების შეშუპების და სუნთქვის უკმარისობის მართვას შეეხება. We'll be right back.